მოდეს ანუ მეგობრებო, ჩემი სახელია შაკო. დღეს მე წარმოგიდგენთ Brawl Stars-ის ვიდეოს. დიდი ხანია Brawl Stars-ის ვიდეო არ გადამიღია და ანუ დღეს გადავიღებ და რას გეუბნებით. დიდი არაფერი არ შეცვლა, მაგრამ ნუ წინა ვიდეოებს თუ უყურებდით, ვიყავით 14000, 13000-ზე, 12000 და 10000-ზე ეგრე. დავაგდე მორტიზი, დავაგდე ჯინი, ტარა, მისტერ პი, სპრაუტი, კროუ და გეილი. ოპა, დავაი, ახლა ვითამაშოთ Brawl Ball-ში მორტიზით. Ну, сейчас мне гони сун мортизи туда вытамаш, рагат мо, ице ра моходили савитва, рагата. Мара, ну, тесе сун мортизи туда вытамаш. Мара, так, эсе, ой, мира гавахат. Моходили я рачирги. А, коли гакуйтанес. Мара, да, ну, боба гавахат. Опа, что молодцы, так эсе, супер. Ой, я сбежу туру. Рагата сбежу туру. Геннадсуали. Уши геннадсуали. Пасы нам там адлоба. Вара, и кипит, когда он вон дам и да учит. Моди, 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 моди. Оу, супер рыс. Сини гаджети. Опа, опа, супер мата. Ара, дай чира. Ара-ра. Ура, ура, пас. Изи пасы мунца да ак. Тесит голия, тесит голия. Тесит голия, ара дзан. Рагат снайрат. Гижо букве да. Меди, рашу би. Ога вакет. Макан ту мира га вакет. Оты марамит. Ара дзма. Ими на гижо би ари. Ვიდმეთ რამგზე მყოს ორტიზე. კაი დავრეთოთ. არა, გამოვიდეთ ორტომს. ოდი აქ შევიდეთ. 1-2 ხელი აქ ვითამაშოთ, მერე ისე აქ შევიდეთ. ოპა, რაღაცა ისეთი მაფია საუთ. აქ შევალ. და უცნობი ეს გაურაშო, მაგრამ მოკკლავს, მომკლავს უფრო სწორედ, რა მოკკლავს. Ак динамайки модис, эс опа. Киде укай. Ура гакетат. Ау шени. Ара, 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 бичо, ара. Прогресс, град. Где трубару пухару гурару? Ара, ара, бурти крчеба. Уже геннадсуали. Ой, ми. Уа, паси ми уэци. Голия, ми дия, бой. Метки им трикшотково, трикшотково. Это метки им кактус. Меня типа с бурти роги жуба торчат. Опа, а кэси? Ой, ми рогит. Ой, ми. Опа, а гаураша, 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 гаи, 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 но. Ерти ли нолия? Дека, ух ты, ты си, аскада, ух ты. Ак нахай ты хорога обитомыш. Акеси, акеси. Акеси. Ара, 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 суперик, тхо, ам собили. Меди, ара, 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 про, ара, искиты. Нервები აღარ მაქვს, გაქრა ჩემი ნერვები. ოპა, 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 აუ ტიპა, რა გაჭიტი აქ ტიპს უბრალოდ. არა, ბიჭო. აჰა. ოპა, მოდი ისე ვითამაშო ჯობია. ნანუ არ ჯობია, მაგრამ იყოს ეს. Опа, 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 опа. Опа. Цауда. Нахлона могут. Нахлона могут. Сколько за это как? Если на обжор. А, я понял. Куда мы искнем? Кюина. А,
ამ ფრენკის ოუშენი რა სუპერიო ხო ჩოს ნახე ბიჭო ფრენკ სუპერიო და უნდა უფრთხილდეთ აქ ესე სოლ აქ ბურთი ავიღე ოპა აქ დახტი არა რა შენი აუ შენი რა ბედი ხო გინდა რაღაც სიმენა რა გიჟობა თამაშობენ იმენა შენი ნახე ბიჭო მეთქი გამაშეშა გამოშტეთი ოუს ეხლა სუპერ დრო გადავდო გენაცვალე არა ოფკა ეს ოპა იზი გოლი ვაიმე ფურაკავაკეთე იმენა ნიბი ვარ ნიბი იმენა რა გავაკეთე არა კიდე უკან ამეთქი ო წიღან რა გავაკეთე ბიჭო ო სიმენა ბუტი ვარ რა ხო ო ბუტი ვარ ბუტი ვარ ბიჭო მეთქი ტრიკშოტ გავაკეთე მეთქი იმას მოხდა მიდი გოლი ვარ ბიჭო ოპა არ ბიჭო რანობი ვარ აი მენა დღეს რაღაცა მიზონი არა მაქვს წავაკეთ აზრი არა აქ წავაკეთ 4000 დავიკეთეთ კარგით მაშინ რითი წავიდე რითი დისმოტიზი ვაიმე რაღაცამ და მეგობრო მარა უშოს ანდრია ვაიმე კოლტ სპაიკი და ისა ყოთ რა ქვია მას დინამაიკი და ჩვენ მაქსი ბორლი და ის აუცილე ოკეს ვაიმე რა გავაკეთე უწიღანა ბიჭო ის გოლი როგორ ვერ გავიტანე ჩემი კაიმენა ის გოლი როგორ ვერ არა და იმ გოლს გავიტანდი ოპა დინაცვალე აქ ესე ოხტი მიდი ოპა ჩატე ხა ესე ასე ოპა იზი გოლი იზი ბიჭო ხანდახან ნუბი ვარ მას დაიკიდე არაფერია ხანდახან ნუბობ ხოლმე ხო რა მოხდა ერთი ხანდახან ნუბი დაიკიდეთ ოპა დინამაიკია არა რა გეგონა პატარა ოპა რა გინდა რა 50 HP გადავჩი ოპა ვაიმე რა გამიკეთა ტიპა ახალი გაჯეტი ჩართო მაგისი ა 1-0 მეთქი 1-1 მიდივართ ბურთის ასაღებად აქ ესე ოპა კარგი იყო მის მოკლა არა მიდი ეს ხელი ჩვენი არ მაინტერესებს მოდი ვაიმე რა გავაკეთე არა ბიჭო რუ აქ მაქსიმა მოკლა მიდი მაინც ჩვენ ვიკეთ აზრი არა აქ
Azriarak. Oh, dit map is niet zo. Easy. Andreas Aol. Ам клуб шорни говорю, что гнет чем удит коркота ютубе. Вот я тебе хочу там что-то да вам тоже бра видео да ига. Опа, опа, по. Не побить его. Тур, веро, гемина. Ханда ханис. İsariyakit'te rau gama maçları bize tam şimdi. Bakısı o yüzden ıhla darhe ulşu var. Ihla darhe ulşu var. Darhe ulşu var. Ar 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 ar. Can çıkarıp can can çıkarıp. Hoppa hoppa. Ой, мерово, кете. А кыз, когда ухта? Когда ухта? Ара, ара. Ара, Дариуси. Уран, холоса, хэли. Короче. А кыз, ой, мерово, кете. Ара, рабичо. Бурти сахеба миндута. Бурти сахеба миндута. Миндута. Давай. Опа, гинацуали. Ран. Ну, верма, короче. Опа. О, бичо, Синди, ак. Не робишь ничего. А выгла бурти. А выгла бурти, да? Я... Арвы, начинал тамас. Ну, дер другу аксалит. Ар, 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 шимоит. А ну, მოკლედ მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო, თუ მოგწონეთ დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, ჩვენ კი შევხვდებით მომდევნო ვიდეოში. აბა, ნახვამდის.